Salutăm cu dreptul turpaso abreșumis telemagurebelo. Meda, bătoni Leon Lordki Panidze, țarmogidgent, ert, ce mi s-a zrit unicalur, magram, meorem hriv, zalian, tipiur, cartul, fenomens, esari, tavadișuilebis, am și tu și tu enți, carcoiuțilat, chartul, hartam procesi, tavadebis, divnebis, asta e, tavadișuiluri, covari, Arsebops a cartoloșii, hut niarian, ar mama generalni, sami, zma da orida. Mașa se iho dara, ihora, iho orida, da sami zma. Da. E samba martla ga uzhapars. Akari peuri princebi, princesebi, paterakebi, magram, ce ulebri uzhaprizgan, romeoși, scuat, boloși cortin de bia, home, tavarik mirevi, da, ketili boluak, am istorias, peuri boluak. Etilis da arțutat, i se da corțile bim de niru verzavitulit. Mașa se, am ucioiul istoria, ce marto verdauzile de trat, ma unda, da, am. Marto ver umaciancle. Ce? Am șutni. Am itom tele maciancloas. Cuenta nertat. Da, stu marta nertat. Romelis, gelit, gelit, da, teli, am dat semis gamba lobași, i kneba cuenta nertat. Mașa se, divnebis. Corții nebebis istoria, șeștin sau paroși. Ce în dres, ce în șeștin sau paroși am zan mulodril cicl și te-ar mogit gând. Zalea s-a interesul stumvars, paton Agagi Bakradzes, romelii țarii, medicinis doctori, da, titkos Gagi Gurdeva, teha, medicinis doctori, șeștin sau paroși, ce în Tavadișuili, iar Leva Lordki Panidze, că în Iglehi, Bona Morcili, o tot așa. Magram, iset unicalur temaze Gogoleba, des Batoni Agagi, stumrat, rom, ben piratat, Martali Gitra, Ahtone Bulivar, s-a tot cartuli Gila Gitra. Ho, es matla s-a intereso fenomenia, da, Aizalem Miharia, rom, momeța șesa zleglova, am temaze mesa obra. Da, aia am... Iseti didi ojahi iqo, da? Rugavec nobit mis istorie. Ce mi-a zrit, aia garbe uli dasknebis, gaketebis, șesazlebloba, mogvecema. Tu, tu rogori plastiuri buneba, es kartuli, da? Tu rogori adaptații sunari gaacnia, su ahali, ცხოვრების ბისეული შეძლია აი პირობებისადმი და აი ძა შიგდაში ისიც ჩნდებს რომ მათი გენეტიკა აი გენერალი იყო ხო თუ არ ვწდები ოჯახის საერთოდ ისე წინაპარი ეს სოლომონ მდივანი იყო ერეკლე მეორის თანამებრძოლი da, წინამდეგი იყო კატეგორიის ასტიკი წინამდეგი იყო რუსების შემოსვლა საქართველოში. Და ეს ოჯახის მამა ზაქარია, ზაქარია მდიბანი, იგი ესე სამხედრო კაცი იყო და საკმარისად წარმატებული კარიერა ჰქონდა. Იგი აი იმპერატორ ნიკოლოს მეორის ამალის გენერალ-მაიორი იყო, გახდა მერე ბათუმის გენერალ-გუბერნატორი. Ai s-a interesat că tamuki de beli s-a cartelos Republic Arogorski Chamov Alibda, egi samhedro ministris muadgilis pos i kavebda. Od mere ratkomda am bolševike bis okupacii șemde, ke sojahi ganarida sa zoagaret, ke saprangeci gada vidren. Roga movicul e cemi, genealogia, nu știu, ro, istinii e cum cemi na tesare. Divani, elenem, divani, bebia cemi, hoi boda home, legenda, romel, tu ca și de bab divnem, ro, ori legenda conda, turme. Pirueli, cu esetiro, divani, am nu copil, cu echimi, turme. Tore, tuiton, șeile boda, da, martun, șeile boda, e marte boda, da, sa sa sipli boda, o deba, esetiro. Meore legenda, uprosa interesuari, ro, omși, ako de boda, divani, da, roca, zmada carga. Dar tu nebuli, cu toți salieri? Da, utanar, domnul meu, zombul, da, este cu zalian și uida. Ii s-o dar, uida, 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 uida,
მიზეზი შეიძლება ესეც ყოფილიყო, რომ უშიშრად შედიოდნენ ამ სასიყვარულო ბატალიებში და სულ თავისებური ორმი იყო, რა თქმა უნდა. კი ბატონო. აი, ხლა აი მართლა დაფიქრდები, რომ რა პატარა სამყარო ხო და თუმცა აგაგი ბატონო, როიცოდეთ ლევანს დივნების ის საინტერესო ავანჯურული მომენტი არ გამოიჩინა. არა. არ აღმოჩნდა. ჯერჯერობით. აი ეს გამახსენდა ამ პატარა სამყაროზე ესეთი წესი არსებობს 6 ხელის ჩამორთმევის, ანუ რომლის მიხედვით ამ 6 ხელის ჩამორთმევის ამ 6 დონით ხო მიწვევი სამყაროში ნებისმიერ ადამიანს. აი სიტყვაზე აი თარი უამრავ საინტერესო პიროვნება შეხვედრი. აი უცხელს ვის გაიხსენები თქვა ხელოვანს? ვის? არ ვიცი, აი მიჭერს თქმა, იმიტომ რომ ბევრს შეხვედრი ვარ და ჯონ ვატკინსონს. ხო, ესე იგი პროდიუსერი არის ჯონ. რა მინდა რომ თქვენ ჩამოგართით, ანუ მეორე ხელის ჩამორთმევით მივწვდი მას. აა, გასაგებია. და მესამეთი უკვე იმის კავშირებზე გავდივართ. ხო, და ამ პრინციპით, ანუ წვდებით ყველას. სამყარო. ხო, სამყარო. ეს არის. ჩართ მევხე. კი, კი, ესეა. ხო და აი უცებ, აი დაიწყო გადაცემა და აი რა ნათესავი, ასე ვთქვა. და როგორც აი აღნიშნავენ, ესენი აი ეს დივანი გვარი ედგვარ ბრენდად გადააქციეს, ამაში მეტი წილი უფრო ძმებს ეკუთვნით, აი ამ გახმაურებული ქორწინებებით და კავშირებით. და ეს მოხდა დაახლოებით 80 წლით ადრე, ვიდრე აი ცნობილი კარდაშიანების ოჯახი, რომელიც ასევე აი უბრალოდ მაშინ ეხლა ეს ტელევიზია ისე არ იყო, მაგრამ პრესის ფურცლებიდან ოკეანის გაღმა და გამოღმა არ ჩამოდიოდა მათი გვარი ამ პრესის ფურცლებიდან. რომელიც იწყება ასე ვთქვათ დივანბეგობა. დივანბეგობა. რა ვიცი, აი თუ დებით დავიწყებთ, მაინც მანდილოსნებით. ამ შემთხვევაში თქვენ რადგანაც ექიმი მიხართ, ჩვენ როგორც პაციენტები გემორჩილებით, up to you. კი ბატონო. ესე იგი, ეს რუსუდან იგივე ისაბელ დივანი რუსის ეძახდნენ შემოკლებით. ეს გამოირჩეოდა პარიშიც კი აი ამ თავისი გარეგნობით, აი როგორც ცნობილი კოკო შანელი აღნიშნავდა, ეს იყო მაღალი კერა ფერფლისფერი თმებით და რუხი მომწვანო ისე ოდნავ დამცინავი თვალებით. ნუ ამ შემთხვევაში ლევანთან ესე მაინც მომწონ ხოლმე ჯერჯერობით არანაირი არ დაგუნდების ხალხზე შეგიძლიათ მე არ გავა. არა, ისო არანაირი შეხება ჯერ არ ჩა. ხო. ამის გარდა ეს ექსცენტრული საქციელითაც გამოირჩეოდა, აი დადიოდა ორი მაიმუნის თანხლებით, რომლებიც აი ბრილიანტის, ზურმუხტის და სხვა ძვირფასი ქვებით ესე ვთქვათ მოკარგული, აი ფარჩის ძვირფას ტანსაცმელში იყვნენ გამოწყობილნი. და მოქანდაკე იყო. ეს რუსუდანი აი საკმარისად ცნობილი პიროვნებების ბუსტებს ქმნიდა. აი ბუსტებს რაც შეეხება, ასევე აი ქართველი პოეტი უნდა გავიხსენოთ, ცისფერყანწელი ნიკოლო მიწიშვილი. აი მისი ბუსტიც აქ პარიზში შექმნილი. ეს ნიკოლო უიმედოდ იყო რუსუდანში შეყვარებული, ლექსიც მიუძღნა და რადგანაც ქართველებზე ჩამოვარდა საუბარი, ეს რუსუდანი საკმარისად ახლოს იყო ცნობილ ოთხეულთან, ქართველ მხატვრებთან, რომლებიც სასწავლებლად პარიზში იყვნენ ჩასული, ეს ელენია კი, კაკაბაძე, ლადოგუდიაშვილი, ელენია ხვლე და ქეთავან მაღალაშვილი, რა თქმა უნდა. ხო. ეს რუსუდანს ჰქონდა სახელოსნო ცნობილ მომპარნასის ქუჩაზე, სადაც ეს ხელოვანების ქუჩა იყო და იქვე ახლოს ჰქონდა ცნობილ კატალონელ მხატვარს სერც. იგი პარიზში ძალიან ისეთი იყო განთქმული და მის ფარგლებს გარესაც ჰქონდა ესეთი შეკვეთები, აი მაგალითად ცნობილი იყო როკფელერ ცენტრში, ეს დიდი ფრესკა გააკეთა სხვა შორის აი იმის ადგილზე, მანამდე ჰქონდა დიეგო რივერას ცნობილი ფრესკა, ეს კაცი გზა გასაყარზე, მაგრამ ჩათვალეს რომ ეს სოციალიზმის ის იყო
propaganda da Moscovis is Lenini qavda i gamoqaneli da is Sasha amoiqeves Lenini arapri tarkna aman da is Nelson Rockefelleri iqo direktori tsentris mere gaxta viceprezidenti Gerald Fordis administratsiashi Nelson Rockefellerma gadaatetra es gadaatetrebina es shedevri da mere am sertma akhali freska shekna upro misagebi aset Plus ai ertali garo iqo Genevaši, misi darbazis, ceri, kedlebi, misi mohatuli iqo. General Henri Cues droindebi. Romeli Jordanias es tumra. Kho, es rusudani sertan mivida gaqvetilebistvis, ro es savla da. Es sertma ro gaago karebi, როგორც კოკო შანელი ამბობს, აი ყურებამდე პირერთი პირველივე ნახვით. არ არის გამორიცხული რომ ამან ამოიღო თავიდან მიზანში სხვადასხვა თვითონ რუსუდანმა, იმიტომ რომ არ არის ხო დივნების ხო ხასიათიდან გამომდინარე არ არის ძალიან მომზადებული მივიდა და იმიტომ არ არის გამორიცხული ესე იგი მაშინ ეს რუსუდანი იყო 19 წლის მაღალი და არამიწიერი სილამაზის მეორე მხრივ სერტი იყო 50 წლის დაბალი თმებგაცვლენილი ხო ეს მეუღლე რო ახსენეთ ეს იყო მარია მოფერებით მისიას ეძახდნენ გოდებსკა ხო ეს იყო ულამაზესი ქალი სიმბოლისტების მუზა მაი მისი ათეულობით პორტრეტია ცნობილი ავტორები შორის არის ეს ტულუს ლოტრეკი რენუარი რაკე ეპოქა იყო რა ფანტასტიკური პერიოდი ასე რომ აი ეს ლექსები აქ მიძღვნილი მალარმეს ვერლენს ეს მუსიკალური ნაწარმოებები იგორ სტრავინსკის კი ის რომანები და პიესებში მისი პროტოტიპი აქვს გამოყვანილი და ჟურნალისტები ეძახდნენ პარიზის დედოფალს და აი აი გამოჩნდა ასე ვთქვათ ვინ იყო დედოფალი პარიზში ხო აი რუსუდანი ასე ვთქვათ საპირწონეთ. საინტერესო ის არის, რომ ამ მისასაც შეუყვარდა ეს რუსუდანი. და სხვა შორის იძახიან არის ვერსია, რომ ის მანამდე სერტამდე ორჯერ იყო გათხოვილი და შვილი არ ყავდა. და თითქოს რაღაც დედობრივი გზნობები იყო, მაგრამ სერც რო მამობრივი გზნობა არ ამოძრაებდა არანაირად რუსუდანის მიმართ, ეს ფაქტია. Da, ეს მისა რაღაცნაირად მეურვეობდა რუსუდანს და ტუბერკულოზით რო დაავადდა ეს მისა წავა სამკურნალოდ შვეიცარიაში და იქ გამოუტყდა რუსუდანი რომ სერტი და ის აპირებდნენ დაქორწინებას. ნუ მისასთვის ეს ძნელი იყო, მაგრამ მისი დავალებით კოკო შანელმა კაბა შეურჩია საქორწილო. ეს რა უცნაურია ეს. ხო. თითქოს. ხო. გაუშვა რა. ხო, კი და ხელს ის თვითონ სერც არჩევინა ის საქორწილო ბეჭედი, გულსაკიდი. და თაფლობის თვეშიც ზეც გაყვა. ხმარს მიათხოვა ახალი ქართული. და ერთად იყვნენ, ესე იგი, ეს ასე ვთქვათ, ეს სამკუთხედი არ დაიშალა. ამ ქორწინების მერეც ეს განაგზავნენ ერთად ცხოვრებას, რაც პარიზში პარიზში ის მითმამოთქვის და გარკვეული ჯორების საბაბის გახდა ეს პარიზში რომელიც სადაც ეს სასიყვარულო სამკუთხედი კი არა გაცილებით რთულ გეომეტრიულ ფიგურებთან ლოიალური და სოლიდარული იყო ერთგვარად ეს ქალაქი ხო ასე რომ უმაღლეს მათემატიკას ფლობდნენ ფაქტობრივად ხო ვერაფრით ვერ გააკვირებდი თითქოს ასე რომ აი ერთ ეს ესერტი აი აუშენა სასახლე კატალონიაში ზღვისპირას პალამოში და იმართებოდა ეს ცნობილი წეულებები სალვადორ დალი გალასთან ერთად ხშირი სტუმარი იყო კნებამოსილების გასაკვირველია და სხვა შორის ეს სალვადორი აი თავის მოგონებებშიც ახსენებს ამ რუსას როგორც ერთ-ერთ ფანტასტიკურ ქალს და მის აი მეგობრებში აი სამი ქალი მეგობარი ეს კოკო შანელი მათ შორის აი რუსაც რუსიც იქ იყო სამწუხაროდ აი ეს
tuberculoze mașin, arico, este efecturi. Fleming Sarcone, mogonile, penicilin. Arico, arico, ger, ho. Probleme cu harot. Da, isev misia da, Coco Chanel, gaunen, Șveicaria și, es misia am polom de iho, am rusul Dantan, ai polo sunt cu am de roitu, am daitira, da, tuiton da, ahlo, vitati tormeițile, șem de garda i colada, ai s-a simțit Lusare Celzeski, medalioni e cheta, rusul Danis, cam s-a hulebit. Nu, როგორც აი ყველა მდივანი, წარმოსადეგი ქალბატონი იყო და მისი პირველი ქმარი 24 წლით იყო უფროსი მასზე. Ეს იყო ჩარლს უბერიხი, ცნობილი საერთაშორისო იურისტი, სტენფორდის უნივერსიტეტის პროფესორი. Ai scăzut și oris man miigo monatile oba, ai gâncurt în ebis procese, s-a certis să da, Maria Godepskas, ho, mas da, chartuli ho, ce bădono, da, roța gătil da, şemdek Nino, gâhta şemdgom ai detectivuri jurnalist mepis. Conan Doyle-ის ძალია, Artur Conan Doyle-ის, მისი შვილი, Denis-ის მეუღლე, ისინი დიდხანს იყვნენ ერთად. Ეს Denis-ი ფლობდა ამ Artur Conan Doyle-ის აი ნაწარმოებების გამოცემის, აი წილი, ხო, უფლე 1/13 ჰქონდა და 1/13 ასევე უძრავი კონების ადგილმამულები იყო. Artur Conan Doyle-ი სადღაც მე-20 საუკუნის დასაწყისისთვის იყო ყველაზე მაღალანაზღაურებადი მწერალი მსოფლიოში. Და ნუ ყველგან გამოიცის ხელში დათრევა. Ხო, რა საკვა სერიოზო და რო გარდაიცვალა ეს Denis-ი, მერე Nino ამ 1/13 წილის Nino და სხვათა შორის ამ ამ ბიზნესში, საგამოცემო ბიზნესში ძალიან წარმატებული გამოდგა. Სხვათა შორის გამოსა ქართული ხალხური ზღაპრები. Ხო, კი. Da, ბევრს მოგზაურობდა ისეთი მოდიფიცირებული Rolls-Royce-ი ყავდა, აი წარმოსადეგიო თქვით და ფოტოა გაკეთებული ლეგენდარულ Andy Warhol-ს მის. Ხო. Და შემდეგ მესამე ქორწინებაც ჰქონდა, ეს დივნების სტილშია. აი რუსია ერთადერთი, რომელიც აი ერთ ქორწინებას დაჯერდა. Ხო. Da, ეს მესამე ქმარი იყო ამ Denis Conan Doyle-ის მდივანი. Ისიც მდივანი. Ისიც მდივანი, ოღონდ პროფესიის მდივანი. Აი ესეთ ეხმიანი სილამაზესთან ერთად ძალიან ესეთი ჭკვიანი ქალი იყო, დედუქციური მეთოდით იწოდა, ეტყობა, იმიტომ რომ მის დროს გაიზარდა თურმე გაყიდვები ძალიან ამ ხო, აი ძალიან წარმატებული, კარგი გამომცემელი იყო. Არტურმა რო გაიგო, რომ ამაზე ქორწინდება Denis, დაწერა სასრაფოდ ბასკერვილების ზაღლი. აი სწორედ ბასკერვილების ზაღლის დაწერის მომენტში გახდა ყველაზე მაღალანაზღაურებადი მწერალი. კი. უკვე წარმოვიდგინე, რომ აი ორი სერიოზული ამერიკული მელოდრამა არის ისეთი რა. თემი თუ მეტეს ეს კინემატოგრაფიული თვალეთ არ შეგეშლებათ ეს, კი ბატონო, ნამდვილად. როდესაც გარდაიცვალა Nino, მას უყოვეს ხატონის ხელსაბამი, რომელიც მე 27 მილიონი აუქციონზე გაიღე და 27 მილიონად. აი როგორ აღმოჩნდა ეს ხელსაბამი და რატო აღმოჩნდა ზუსტად ამ ქალბატონის ხელსაბამი აქ? Ჩვენ შემდეგ გვირს უნდა ვკითხოთ ამას. ხო. ამ ოჯახის წევრს ასე. კი ბატონო, მაშინ ზუსტად სანამ ბატონი ლევანი თავისი დიდი ნათესავების ამბავს შეეკითხება, პაუზა და დაბრუნდება. ბაშასე მელოდრამა ნომერი 3. ეს უფროსი ძმით დავიწყოთ მაინც, დავით მდივანი. Acat ყველა აღნიშნავდა მის ისეთ სახასიათო შესახედაობას, აი ტალღისებრი შუაზე გაყოფილი თმები, აი თითქოს ავიზიტო ბარათი იყო მისი. Მე პირადად არ მესმის ეგ თვითონ ეგ სტილი როგორი უნდა იყოს, მაგრამ მე დავდუნდები ამ შემთხვევაში გამოვტოვა პასაჟს.
Mețara var șors. Da, da, da. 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 Igi tot meclit iqo uprosiam Davidze lamazi iqo magram uke ai tot chkona chkona pashi shesuli kho am Davidma chota sheisvena savit vezakh imitoro es iqo prangi msakheobi kalema kho moitkva arleti ik zalyan tsnobili msakheobi tumtsa ik ragats merkantiluri is naklebat kho is lamazi vobshe uqvarda lamazi zol kartulshi amva gaijejiva kho da es arleti svatshoris iseti iqo omis meore msoplio omis mere gaasamartles patimroba miusajes 4 tve imitoro colaboraționismistis, germanel ofițer tankonda kavshid. Tuntsa im germaneli ofițeris meșeobit erti tsnobili regizori ixna patimro gamoixna. Magram es sashi iso kho gaxso tavis arsaudnen da iqo isa. Da is zan gamoçevad ikceoda ik sasamartloze es arleti, ro is tkva gulio me chemi guli saprangets ekutinsosa. Sasho chemiao. Da, im kitkhvaze ro rogor gabedeo am germaneltan urtiertoba. Ar shemogeshvato da arts araperi ikneboda. Is kinematografis 100 წლის თავისთვის საფრანგეთის თავრობა ეს საიუბილეო მონეტები რომ მოჭრა, აი 100 ფრანკიანზე არის გამოსახული არლეტი, ესე იგი უკვე მის ფასზე მოა. ფასზე და აი ამის მეუღლე, თუმცა დიდი ხანი არ გაგზელებულა. სვაჩერის მუცელი მოწდა რო ეტიან და ანობა მოეშალა და დიდხანს არ გაგზელებულა ეს ის მათი ეს ქორწინება და აი მესამე ქორწინება ისევ თავის სტიქიაში იყო დავითი იგი გახთა სინკლერ ოილის ფლობელის Virginia, Pobelis, Kalishulis, Virginia. Gadaukhvia, ogont am shemoekharja. Milione, milionebs aratsda. Da am gatsilebis shemdeg uke mese misi es tskhovrebis borbali uke ugogma datrialda es ushedego komertsiuli proektebi. Mere წამოიწყო რაღაც ის სასამართლო პროცესები ყოველას უჩიო და წააგო ყოველა ის სერცაც უჩივლა ისო რუსუდანის ქრივი იყო ეგ რუსუდანი გარდაცვი იმ რუსუდანს რო დარჩა სამკაულებიო იმის წილი მეკუთნისო ნუ წააგო ეს პროცესები მერე გადაწყვიტა სადღაც 60-იან წლებში მემუარების დაწერა იმედით რომ კინ ეკრანიზაცია ჰოლივუდი იყიდი და რომელიმე სტუდია და ნინო უნდა დახმარებოდა ამ წერაში მისი და თუმცა აქედანაც არავინ გამოვიდა მოკლედ 60 წლებში არავის აღარ იყო აქტუალური ეს დივიზია და არც ეთყობა დიდი ნიჭით ამ მიმართულებით არ გამოირჩეოდნენ ხო ის ნიჭი რაც ჰქონდა ჰქონდა ბრუნდებით ზურფასო телемагуრებლებო და ბატონ აკაკის აი დიდი მხარდაჭერით მივადგებით დივანთა შორის მეოთხეს ეს ალექსი პატარა რო იყო იქ მოახერხა და კემბრიჯში მოახერხა სხვა შორის იგ მისი დაუმეგობრდა ცნობილ ამერიკული ბურჟუაზიული არისტოკრატიის ისეთი ერთ-ერთი დიდებული ოჯახი ასტორების ოჯახი ხო აი სასტუმროების თელი ის კონდათ ქსელი ქსელი დაუმეგობრდა და მე დაუმოყვრდა საერთოდ და იმა რო დაპატიჟა ეს დაგაიცნო ლუიზა ასტორი რომ ვანალენი იყო მეორე მხარე კონდათ ეს სამოქალაქო ომის გმირის რატომ არ მინდოდა ამის დაპატიჟება სახში ხო იმიტომ რომ სახიფათო მომენტი სადა შევა სახი სულ მიგულდა რატო რატო და ასე ვთქვათ აი ეს ხმაურიანი ქორწილი გადაიხადეს პარიში და აი რა უკვე იქ ინტრიგა იქიდან დაიწყო ეს რუსი ესრებოდა ბუნებრივია იმ ქორწილს
და am Sergis, am Sergis tânge, am Alex tân, am unul. Eseni iacune nai bolori, na bolare. Gansa cu trebuie urtier toba condă. Da, ucetesi partii isundu da. Șerceva. Da, gătșno oțitlis Barbara Hatton. Da, am Alexma, icve am ikirava Parisi, uzarmazari sahlit, solis harze. Da, i kacqobda am gautavebel tsveuleba, sadats dauparavat eflirtaeboda am 20 tsilis Barbaras. Es Barbara da es Alexis Kortsili, ai milioni dajda mashin im depresiis tslebshi egi qo ragatsa 20 isa da randomime aseuli stumari iqo tu artsebi 800. Da, New York Times va aghnișna, es rogorț ჩვენი დროის ყველაზე ცნობილი და ყველაზე ფოტოგრაფირებადი ქორწილი. Aha. Ხო. Da, აი ეს სასტუმრო რიჩი იყო გადახდილი ეს ამბავი. Ეს ხალხურის ეხლა მოშურნეებიც რა თქმა უნდა ყავდათ ამ დივნებს და ქართველის როგორ არ იქნებოდა იქ ქართველის გარეშე. Nico Dadiani იყო და ვეუბნებოდა არ არიან ეს თავადები უკაც. Პრინცი არა. Პრინცები, ხო, ფრანგულად პრინცი თავადი. Ხო და ეს Nico Dadiani იყო სამეგრელოს და არავინ არ უგდებდა ყურს მაინც უკაც. Ეს იყო სამეგრელოს უკანასკნელი თავარი. Და თვითონ აი ეს საინტერესო ფაქტია Nico Dadianze. აი იოჰან სტრაუსი შვილი, ვალსების მეფე. Miuzguna muzicalurii, nazarmoebi Nico Polka. Nico da, ai, ravici, ai, ehlatu da interesteba, raime ansambli, se cargi ikneba, ro, ert shesruleba, ekutnis maka. Es Barbara iqo, nu, gadareuli am imaze, tsvacho jurnalistebs es saintereso isutra, ro, zalian momtsos am chemi meulis tskhovrebis stilio. Ეს ამერიკელები ამ ქორწილის მერე თავით ეშვებიან იმ ბიზნესშიო და მუშაობენ და ეს ესეთი არ არისო. ეს უფრო ქართული. ხო, ეს არა, ეს ეს მაგიტომაც გაღატაკდა მერე ეს ადამიანი. ხო, თუმცა ის ბარბარა ეძახდა მერე რომ დაცილდნენ, ისიც დიდხანს არ გაგრძელებულა რომ გადავწყვიტეთ რომ მშვიდობიანად დაცილება და ის რჩება საუკეთესო ადამიანად, ვინც საერთოდ მე მინახიაო. Ხო, აი ესეთი ის კონდა. Ანუ არჩევანი მასსა და საქართველოს შორის გააკეთა საქართველოზე მაინც ალექსმა. ალექსმა, ხო. Და აი ისეთი ის კონდა, ასე ვთქვათ, ემიგრანციაც ძალიან აფასებდა მას. Და ეს გაშორების შემდეგ ჰატონის გაშორების შემდეგ არ დაქორწინებულა, თუმცა პატარა ინტრიგა ჰქონდა საბედისწერო სამწუხაროდ. Იქ ჩავიდა თავის დასთან, რუსისთან მორიგ წეულებაზე და ჩავიდა გათხოვილ ქალთან ერთად. ეს ქალი იყო ბარონესა მოდი ფონტისენი. Da, ცნობილი ფონტისენები, რომლებმაც ხელი შეუწყეს გიტლერს ხელისუფლებაში მოსვლაში, ხელი. Da, იქიდან მეგრე სადგურზე ეჩქარებოდათ, იმიტომ რომ ქალს უნდა მიესრო მატარებლისთვის და მოუვიდათ ავარია. Ანუ ამ წარმატების დევნისკენ გზაზე გადაიჭერდა. Ხო, აი ეს სვათშორის ბარბარა ჰატონის. Ხო. ნაჩუქარ როლს-როისით დაეჯახა. 25 წელია თუ რაღაცა ეს. აი ესე. Და ამოტრიალდა რამდენჯერმე, ის ქალს გაუმართლა, იმიტომ რომ მალევე გადმოვარდა. Ანუ ინვალიდა დარჩა, მეგონი. ის ქალი აი სხვადასხვა ისა, სალვადორ დალიმ საერთოდ ორივე დაიღუპა. Ნუ არ ახსოვდა ის ისა. ის იხსენებდა კარგად იმ წეულებას და ჩაფუწარდაო, იმიტომ რომ როგორ წავიდა ორივე დაი. თუმცა ის გადარჩა თავის ქალის ტრავმა ქონდა. Da, ai, ეს იყო 30 წლის, ალექსი. 30 წლის, ხო. Იყო დაბადებული
საუკუნის დასაწყისში 5-6 წელს იყო და 25 წელს. კი ბატონო. აი სვათაშორის ბატონი აკაკი თავისი ბუნებით ისევ და ისევ გამომდინარე პროფესიით მართლა უნიკალური ნიჭიერებით, თხრობით, ყოველთვის მეოთხე მელოდრამა ჩავამთავრე რეალურად და მეოთხე მელოდრამა ტრაგიკულად დასრულდა. ხო, მაგრამ ნუ ეს არის ხო მელოდრამის ბუნებაც, ეგ არის ცოტა ცნობილი უნდა წამოგივიდეს ბოლოში და მათ შორის ისევ ნუ ამ შემთხვევაში ვერანაირ მსგავსებას იმ მდივნების და შენს აი ამ ემოციურ მომენტში ჯერჯერობით ვერ ხედავ შეიძლება გახოთ მელოდრამაში გამოჩნდეს აი ეს სამყარო სავსებულოდ ამიტომ ზუსტად ვჭრით და ვკერავთ ამ ადგილზე და ახლა მივადექი მე ეს ძმა ძმებში საშუალო სერგო სერჟი პირველი ცოლი მისი იყო პოლა ნეგრი ინტერესოა ეს პოლა ნეგრი რას როგორ ახასიათებს ზოგადად ამ დივნებს იმიტომ ყველა სიცნობდა კარგად რომ მათ აი ეს მიაღწიეს აი იდეალამდე აიყვანეს ქათინაურის ხელოვნება. სადო არავისთან მიახლოებითაც არ შეხედრიან. კომპლიმენტი, ანუ შემაჩვენებულად, ხო? ამ ჩვენ საუკუნეშიო, ამ რეა ესეთ სარკასტულ, პრაგმატულ იმაშიო, ეს საერთოდ ხრება. ხო, აი ესეთი ისკო და დამიჯერეთო, მე ეს ვიცი, აი ხალურიმი, კი ბატონო. აი ეს კიდე საინტერესოა. სხვათა შორის აი ამ მათ ამ მომნუშველობას, აი მიმზიდველობას, ხო? აი ერთი გამოცემა იყო, იმას უწოდებდა. ეს უ საუკუნის საიდუმლოა. აი როგორ ახერხებენ? მუღამი. და ასევე აი მიუძღნა ამ მოკლედ იმას ცნობილი პედაგოგი და ორატორი იყო დეილ კარნეგი. თავის ცნობილ წიგნში როგორ შევიძინოთ მეგობრები და გავლენა ვიქონიოთ ადამიანებზე, მოახდინოთ ადამიანებზე, ამ დივნებს ახსენებს, რომ ამ როგორ მოახერხეს აი ამ საქორწილო იმაშიო ბაზარშიო ესეთი თავბრუდამხვევი წარმატება როგორ აი როგორ შეძლესო რომ აი ეს რაღაცაშია არის როგორ გაახვიეს ამ თავის ბადეში ორი კინო ვარსკვლავი ეს პრიმადონა ბარბარა ჰატონი თავის მილიონებითო აი როგორო საჩორის ეს პოლა იხსენე მე გერმანიაში დაბრუნდა და აი პარიზიდან რომ მივდიოდიო დავინახეო სერჟი ჩემნაჩუკა როლს-როიზზე და უკვე ახალი სატრფო ეჯდაო რომელიც კისერზე ხელებით იყო შემოჭრობი და ეს სატმო იყო აი პრიმადონა რო ახსენა იმ კარნეგიმ ეს არის მერი მაკორმიკი სოფიოში ცნობილი სოპრანო ის მაკორმიკი სხვას გავყვა, მანამდე სამი ქმარი ყავდა ამ სერჟამდე. და სერჟიც არ ჩამორჩა, ოღონ ძალიან ხმაურიანი ის ქორწინება, ასე თქვა, დადო რო იტყვიან. მოიყვანა ალექსის ყოფილი ცოლი, დაღუპული ძმის, ის ასტორები. ის ხო, ასტორები, ლუიზა ასტორი. და აი ეს ასტორტის კორწინები და ხუთი კვირის თავზე აი პოლოს თამაი არისტოკრატი ამაში წეთყობოდა პოლოს თამაშისას შეეჯახნენ ცხენიდი ჩვენებული ცხენბურთის გავსი კი ბატონო ცხენიანად დავარდა და როდგებოდა მოხდა ფლოქვები თავში ეს ექიმები ცდილობდნენ 2 საათის განმავლობაში რამენაირად დახმარებას ლუიზაც იქ იყო ისიც რა თქმა უნდა გავარდა იმ ინდორზე მოკლე ინტერვალში მოხდა ამ ძმების დაღუპვა რამაც მომაკვდინებლად იმოქმედა რუსიზე სადაც უკვე არანაირი ბრძოლის ხალისიც არ ჰქონდა რაც უკვე პრაქტიკულად განწირული იყო არა, ძალიან სევდიანი და დახუნძლული ამბებით ისტორიები. აი რა თქვენ რაც ბძანეთ. აი დახუნძლული გეუნე ხუთი თითოეულმა მათგან იცხო რამოდენიმე სიცოცხლე თავისი ტევადობი რა. კი ბატონო. გადაცემის ბოლოს ერთმანეთს ხელს ჩამოვარდნენ, ფაქტიურად ჩამოვარდნენ მათ ხელს. ამ ოპტიმიストურ ნოზე კი შეიძლება ვუთხრათ ბატონ ნაგაგის ჰელო დიდი მადლობა და მადლობა თქვენ. რა ვიცი, ერთ-ერთი მდივანი, რომელიც შორეული იმით უკვე
am mesajul sad ca ușeam, logor aruți. Madlum, nevan rom, șenem divinovidan. Aia se mogrzalebi, dagzeleb, am ambaus da araurev twins da nebatahelos, mamas da mamas. Didi madloba, zurpa su telemagorero, bato nagagi bakradze pirvel rikhi. Unikaluri saubristvis da unikaluri istoriebistvis.